თბილის დამშვიდებით ეძინა, მასჯერ არ გაეგო თავისი სიკვდილი. 18 წლის მოხალისე ჯარისკაცის. გივი ღამბაშიძის ჩანაწერი 1921 წლის 25 თებერვლის პირველი წუთები. დღე როდესაც თბილისში სიკვდილი შემოდიოდა ცელით. საქართველოს გასაბჭოებიდან 102 წლის შემდეგ საქართველოს მთავრობა უჩინარი ოლიგარქის გადასარჩენად თავდაუზოგავად მუშაობს. ქართული ოცნების პროპაგანდა გვეუბნება, რომ მათი უნდა იყოს ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაში თანაბრად გვეკუთვნის ყველას. უნდა ჩაგვაბარონ რუსეთს და გაუთავებლად იძახონ, რომ თითქოს საქართველო მეორე ფრონტია, მათ კი მშვიდობა უნდათ. არ ახსოვთ, რომ ომი უკრაინამდე საქართველოშიც ბევრჯერ იყო. ოკუპირებულები ვართ და ომია ისიც, რაშიც ახლა ვცხოვრობთ. პროპაგანდა გაუთავებლად ყვირის, რომ ყველაზე ქრისტიანები სწორედ ისინი არიან, მაგრამ მეორე ხელით ანადგურებენ სისხლით მოპოვებულ თავისუფლებას. პროპაგანდისტული მანქანა ისე წარმოაჩენს ოლიგარქის ნარგავების მცველებს, თითქოს მათზე ქართველი არავინაა. თითქოს მხოლოდ ისინი არიან პატრიოტები და შენ მტერი. პროპაგანდისტული პირები ხშირად ვაჟას ციტატებით გვირჩევენ საქმეებს. მაგრამ ავიწყდებათ, რომ მოყმის დედა ვეფხის დედასთან სამძიმრის გამოსაცხადებლად მივიდა. ისინი კი უკრაინაში ომის წლისთავზე მიწვევის მიუხედავად არა. გვაპირისპირებენ ერთმანეთს და ერთხმად გაიძახიან, რომ შენ აგენტი ხარ, რადგან შენთვის რუსეთი მკვლელია, მისი რეჟიმი ტერორისტი, ბიძინა ივანიშვილი კი კრემლის აგენტი, ოლიგარქი. გდევნიან, ციხეში გაწამებენ, სამსახურიდან გათავისუფლებენ, რადგან თითირამბებს არ უძღვნი მათ მარჩენალ მამას, რომელმაც მიიტაცა ყველა სკამი, ყველა თანამდებობა, ყველა მსუყე მიწა. საქართველოს გასაბჭოების თბილისის დაცემის 102 წლის თავზე ჩვენი მამები, ძმები ყოველდღიურად სისხლისა და სიცოცხლის ფასად იცავენ მარო მაღაშვილის და სხვა გმირების ანდერძს. ხელისუფლება კი გვირგვინებით ამკობს მათ საფლავებს. ამ შირმის მიღმა კი კრემლის დავალებებს, კანონის ძალას აძლევენ. არასდროს დადიან თანამედროვე მსოფლიო ისტორიისთვის ქართველი გმირების სამოქალაქო პანაშვიდზე. მოსკოვი, კრემლი, ლენინ, სტალინს, თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს, გაუმარჯოს საბჭოთა საქართველოს. 102 წლის წინ 25 თებერვალს სერგო ორჯონიკიძემ ბაქოდან მოსკოვს აი ასე აცნობა საქართველოს სახელმწიფოს სიკვდილი. ასე აცნობა ჩვენი იუნკერების თავგანწირვა. ასე აცნობა, რომ საქართველოში რუსეთის მე-11 არმიისთვის წინააღმდეგობის გაწევა დასრულდა და ქვეყანაში საბჭოთა მშვიდობამ დაისადგურა. რატომ მოხდა ისე, რომ 102 წლის შემდეგაც ყველა ჩვენგანს აქვს განცდა, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ისევ მსგავსი შინაარსის დეპეშას ამზადებს კრემლისთვის და ისევ ასე უნდა უპატაკოს, რომ საქართველო რუსეთს ჩაბარდა და ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ბრძოლა თავისუფლებისთვის დასრულებულია. უკრაინაში ომის დაწყებიდან 1 წლის შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ნიღაბი უკვე სრულად ჩამოიხსნა და ნამდვილი სახე გვაჩვენა, სადაც ბიჭებმა ივანიშვილი ძალიან გავს პუტინს და ხელისუფლების მართვის მეთოდებიც სრული სიზუსტით იმეორებს კრემლის მეთოდებს. ხედავთ, რომ ხელისუფლება სინათლის და სიბნელის ისტორიულ ბრძოლაში სინათლის მხარეს ნამდვილად არ არის. ხედავთ, რომ სახელისუფლებო დელეგაცია არ მიდის კიევში, არ აღიარებს საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებებს და იღებს კანონებს, რომელიც გზას ევროპისკენ საბოლოოდ გვიკეტავს. სწორედ ამიტომ წელს 25 თებერვალს ამერიკის საელჩო საგანგებო განცხადებაში ამბობს: 25 თებერვლის წლისთავს წელს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან რევანშისტული რუსეთი აგრძელებს საკუთარი მეზობლების დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტისთვის ძირის გამოთხრას. და სწორედ ამიტომ იუნკერების საფლავზე მიტანილი გვირგვინებით და ჩვენი ხელისუფლების განცხადებებით, სადაც რუსეთს ვერც კი ახსენებენ, და ეს მწუხარე სახეებით საქართველოს გასაბჭოების დღეს უბრალოდ ყალბია. ჩვენი ისტორია, ჩვენმა იუნკერებმა, ჩვენმა გმირებმა, საქართველოსა თუ უკრაინაში დაღუპულმა ბიჭებმა და გოგოებმა დაწერეს. ამიტომ ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს უფლება ვიყოთ ახლა წითელი არმიის ან წითელი ტერორის მძევალი. დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს, დიდება გმირებს.